Mogis salme bit chemods virpaso megobrebo. Dres tkventan maks kargi ambavi imis shesakheb. Tu raris reiki energia da ras vapireb tveshi orjer chemtan sakhlshi. Sakme imashia rom dres vapireb mogiqvet imaze tu raris reiki energia. Moklet da konkretulat rom mogiqvet იმაზე რა არის რეიკი, მაშინ უნდა მოგიყვეთ იმაზე თუ როგორ დაიღო ჩემი ცხოვრება რეიკის არხის გახსნამდე და გახსნის მერე. საქმე იმაშია, რომ დაახლოებით 3-4 წლის წინ მილენა იყო ისე ვისეთი მილენა, მაგრამ ცოტა უფრო მოწყენილი ვიდრე ეხლა. უფრო ბუტია ვიყავი, უფრო მოწყენილი, უფრო კი ჩემ ცხოვრებაში ბევრი უცნაური რაღაცები ხდებოდა და ვერ ვპოულობდი იმ პროფესიას და საქმიანობას, რაც მართლა გულით მაინტერესებდა. ჩვენ ხომ ჩვენი ცხოვრების 50%-ს ვხარჯავთ სამსახურში და მუშაობაში და მაგიტომ ძალიან კარგია, როცა შენ ხარ დაკავებული იმით, რაც გიყვარს და რაც გახსებს და რაც ხვებისთვისაც კარგია. იმათ, ვისაც აინტერესებს ენერგიები, მედიტაციები, გაწმენდა და სიკეთე, გეთაყვა და მიკავშირდით და მე გასწავლით და დაგაკვალიანებთ იმაზე, რაც თქვენ თქვენი მიზნების განხორციელებაში დაგეხმარებათ. არსებობს 3 საფეხური რეიკი ენერგიის. მე ვარ პირადად პირველი საფეხურის მფლობელი. პირველი საფეხური არის ის, როცა შენ შეგიძლია ხელების მიდებით სპეციალურ ადგილებზე გაუშვა ენერგია, რომელიც კურნავს თავისებურად ასკანირებს ადამიანს და ხედავს თუ რა არის მან საკურნავი. იქნება ეს მენტალური რამე, ფიზიკური თუ რაიმე სიტუაცია და ასე შემდეგ. პირველი საფეხური შეგვიძლია მხოლოდ შეხებით ჩავატაროთ ეს სეანსი. მეორე საფეხური არის ის, რისაღებასაც ვაპირებ მალე. მეორე საფეხურის მფლობელს შეუძლია გაუშვას ეს წმინდა ენერგია სიტუაციაზე ან ფიქრით შეუძლია გაუშვას ეს ენერგია სხვა ქალაქშიც კი. იქნება ეს ამერიკა საქართველო, ამერიკა უკრაინა, ამერიკა რუსეთი ან კიდე სადმე სხვაგან ოკეანეც რომ იყოს ჩვენ შორის. თუ საჭირო იქნება კურნალობა ან ემერჯენსი არის რეალური. მესამე საფეხურს რაც შეეხება, ეს არის ის საფეხური, სადაც შენ უკვე შეგიძლია სხვას გაუხსნა ეს არხი, რომ სხვამაც შეძლოს ამ ენერგიასთან მუშაობა. საქმე იმაში, რომ ჩვენ ყველანი ვართ პატარა ღმერთები, იმიტომ რომ ღმერთი ჩერეს ჩვენით, მოავლენს თავის სიბრძნეს და თავის სასწაულებს. ეს არის ის ენერგია, რომელსაც იესო ქრისტე სარგებლობდა ხელების მიდებით და გაკურნებით. ეს გვაქვს ჩვენ ყველას. უბრალოდ ეს არხი არის დაბინძურებული. დაბინძურებული არის იცით რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვიბუტებით წყინს, ხშირად გავნკითხავთ ხალხს და სიტუაციებს და მოკლედ განკითხვა და წენა და ცხოვრებაზე ჩივილს მოაქვს მეტი ცუდი ვიდრე კარგი და ეს ყველაფერი გვიშლის ჩვენი შესაძლებლობების გამოვლინებაში. რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში? რა უნდა ვქნათ და გავიხსნათ ეს არხი სასწრაფოდ? ეხლა ვაპირებ მეორე არხის გახსნას, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემები არის დედამიწაზე და წრე, გოგოების წრე, ვაპირებთ ამ სიტუაციაზე მუშაობას. და ვისაც გსურთ, შეგიძლიათ ჩვენთან ერთად თვეში ორჯერ მოხვიდეთ ჩემთან და ჩავატაროთ ეს სასარგებლო სეანსები. ეს არხი მე გამიხსნეს დაახლოებით 4 წლის წინ მასტერმა ნილამ და ჩემი ცხოვრება ნამდვილად ძალიან შეიცვალა მაგის მერე, რის გამოც ძალიან მადლობელი ვარ. ყველა მიცნობს როგორც კოსმეტოლოგს, მაგრამ მე სინამდვილეში ვარ ის, ვისაც საინტერესებს ჭეშმარიტება ყველაზე მეტად და ყველაზე მეტად მინდა ჭეშმარიტება გავხადო ჩემს პროფესიად, რომ ვაკეთო ის, რაც მომწონს, რაც მიყვარს და მინდა ეს ჩემი ცხოვრების 50% დავხარჯო
იმაში რაც სარგებელს მომიტანს მეც და ჩემს გარშემო ხალხისთვის. ჩემს გარშემო კიდე მხოლოდ ამგილოზები ტრიალებენ. მაგათმა გაიხარონ. ბევრი სიკეთე მენახოს თქვენს ცხოვრებაში ჩადენილი თქვენით და თქვენს მიმართ. გამეგოს კარგი ამბები თქვენზე. თუ გაგიჩნდათ რაიმე კითხვები, გეთაყვა, დამირეკეთ ან მომწერეთ ან დაპლიუსტით კომენტარებში, მე თვითონ დაგიკავშირდებით და მოგიყვებით მეტ ინფორმაციას ამის შესახებ. რეიკი ენერგიამ ჩემს ცხოვრებაში მოიტანა ძალიან ბევრი სასწაულები. სწორე ინფორმაცია იმისთვის, რომ ვიპოვო ის, რასაც ვეძებდი მთელი ცხოვრება. სწორე ინფორმაცია, სწორი ადამიანები, რომლებიც არიან ნამდვილად სასწაულები. ამ რეიკ ენერგიამ ჩემს ცხოვრებაში მოიყვანა ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც არიან დაჯილდოვებული, დაბადებიდან დაჯილდოვებული ისეთი ნიჭით, რომლის ახსნა თვის რთულია და ამ ნიჭის სწორედ სარგებლობაში დაგეხმარებით აუცილებლად. როგორც შევძლებ ყველაფერს ვიზავ, იმიტომ რომ დღესდღეობით ნიჭიერი ხალხი, ვისაც აქ ხედვა, ვისაც აქ ინტუიცია ძალიან ამაღლებული, ვისაც აქ ის ძალა, რომელიც შეიძლება გამოადგეს დედამიწა, სამყაროს ერთმანეთს, ჩვენ უნდა ვიყოთ დღეს ერთად. და მაგიტომ მომივიდა აზრად ვაკეთო ესეთი შეკრებები თვეში ორჯერ, რომ ეგეთი ხალხი იყოს ერთად და ერთად ჩადიოდნენ სასწაულებს. დაინტერესებული პირებისთვის აქ ვარ მე, თქვენი მილენა, და ველოდები თქვენს ზარებს და განვიხილოთ თქვენთვის საინტერესო თემები, ჩემოკარგებო. ეხლა კიდე წარმატებებს გისურვებ თქვენ კეთილ საქმეებში და მხოლოდ კარგი ამბები გამეგოს თქვენგან, თქვენზე და თქვენი ოჯახის წევრებზე. აბადროებით.